დაიწყო წელი და სრულდება წელი სერიოზული მნიშვნელოვანი პროგრესით. ზოგჯერ ოპონენტები ამბობენ ხოლმე თქვი, რომ რაღაცა პროგრესია, რაღაც ნაბიჯია, რატო ამბობ, რომ ეს მნიშვნელოვანია. Ну, ახლა როგორ არ უნდა ვთქვა, რომ მნიშვნელოვანია სავიზო რეჟიმის გაიოლებით დაწყებული წელი, რასაც აუცილებლად უნდა მოყვას უკვე ლიბერალიზაცია და მოლაპარაკებები იქამდე მივა, რომ უვიზო რეჟიმი ქონდეს ევროკავშირთან, ამაზე განაცხადა თვითონ უკვე წლის მიწურულს ევროკომისიის პრეზიდენტმა, ბატონმა მანუელ ბაროზომ, და უვიზო რეჟიმი ევროკავშირთან, ნუ ამაზე ოცნებაც არ შეეძლო რამოდენიმე წლის წინ ქართულ საზოგადოებას. Ეს არის ნამდვილად სერიოზული და თვისობრივი მაინტეგრირებელი პროცესი, მაგრამ აქამდე მისვლა საჭირო და ეს მოსალაპარაკებელია და კიდე ეტაპები არის გასავლელი, მაგრამ პირველი ეტაპი იყო სწორედ 2011 წლის მარტში, როდესაც სავიზო რეჟიმი გამარტივდა მთელი რიგი კატეგორიებისათვის მოსახლეობის. შემდგომ წლის განმავლობაში მიდიოდა რაუნდები მოლაპარაკების ასოცირების შეთანხმებაზე, რაც ნიშნავს, რომ ევროკავშირისთან საქართველო ამ მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ იქნება პოლიტიკურად ასოცირებული ქვეყანა. და ეს უსაფრთხოებისთვისაც ძალზე არსებითი არის, რომ გარემოს თვალში და გასაგები ამ გარემოში, ვთქვათ, არც თუ მეგობრულად განწყობილი რომელი სახელმწიფო იგულისხმება, საქართველო იქნება ახმული როგორც ევროკავშირთან ასოცირებული სახელმწიფო. და ეს მოლაპარაკებები საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს, მაგრამ განსაკუთრებული აღსანიშნავი საკითხი ის არის, რომ სწორედ 12 დეკემბერს, ანუ წლის ბოლოს, გაცხადდა მოლაპარაკებების დაწყება ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. აი, ეს უკვე ნიშნავს ეკონომიკურ ინტეგრაციას ევროკავშირში, რა თქმა უნდა, მას მერე, რაც ეს მოლაპარაკებები დასრულდება. და მოლაპარაკებები არ იქნება ადვილი, ამას დაჭირდება თვეები, იმიტომ რომ თვითონ ეს ხელშეკრულებები არის ძალიან ტევადი, დეტალური და გულისხმობს მთელი რიგი ევროდირექტივების, ევროკავშირის ნორმების გარკვეულწილად ასახვას ქართულ კანონმდებლობაში და ამ ნორმების შემდგომ უკვე დანერგვას კონკრეტული ინსტიტუტების სახით. ეს მოლაპარაკებები რო დაწყებულიყო, მარტო ამისათვის იყო შესასრულებელი მთელი რიგი პირობები, რაზეც ჩვენი კომიტეტიც მუშაობდა წლის განმავლობაში. კერძოდ ეს იყო მთელ რიგ კანონებში, რაც ეხება კონკურენციას, სურსათის უვნებლობას, ზოგადად პროდუქციის უსაფრთხოებას, იქნება ეს ელექტრომოწყობილობები, ლიფტები თუ რაც გნებავ სხვა. აი, ამ ყველაფრის, ვთქვათ, მართვის, მის უსაფრთხოების უზრუნველყოფის ევროპული ნორმების ადაპტაცია ქართულ კანონმდებლობაში. იგივე საკუთრების უფლებასთან დაკავშირებული საკითხები და სხვა. რატომღაც ეს ნაკლებად ხდება ხოლმე ყურადღების ცენტრში, ესეთი საკითხები, და მთელი აქცენტი კეთდება, რომ თურმე ევროკავშირთან მხოლოდ და მხოლოდ დემოკრატიასა და კანონის უზენაესობაზე ვსაუბრობთ. რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი თემებია და ქვაკუთხედი არის, იმიტომ რომ ევროკავშირის საბოლოო წევრობა შეიძლება მარტო იმ შემთხვევაში, თუ აკმაყოფილებ ეგრეთ წოდებულ კოპენჰაგენის კრიტერიუმებს, ანუ გაქვს დემოკრატია, საბაზრო ეკონომიკა და კანონის უზენაესობა, მაგრამ ამის უკან არის უამრავი დეტალური ნაბიჯი გადასადგმელი და იგივე სურსათის უნებლობაში, პროდუქციის უსაფრთხოებაში თუ კონკურენციის უზრუნველყოფაში ძალიან დიდი არის წვლილი იმისა, რომ ადამიანის უფლებათა უზრუნველყოფაში ჭირდება ყოველივე ეს. და აი, აქეთ იდგმებოდა ბევრი ნაბიჯი. ახლა მე არ ვიტყვი, რომ ეს არის ერთადერთი და ვთქვათ, განუმეორებელი 2011 წლის ცხოვრებაში ჩვენი ქვეყნისათვის, მთელი საზოგადოებისათვის, მაგრამ მნიშვნელოვანი რო არის, ეს მე მგონი ცალსახაა. და ასევე დავამატებდი ორ რეზოლუციას, რომელიც უპრეცედენტო არის ისტორიაში, რაც ევროპარლამენტმა მიიღო. და ევროპარლამენტი არის საკანონმდებლო ორგანო, რომლის მსგავსი წარმომადგენლობითი, ასე ვთქვათ, სტატუსი არ ამგონია კიდევ ვინმეს ჰქონდეს. 27 ქვეყნიდან არჩეული დეპუტატები, მათი რაოდენობა ასეულობით არის, 600-ზე მეტია, რამდენადაც მახსოვს, და აქედან 590-მა კაცმა დაახლოებით კენჭი უყარა 17 ნოემბერს რეზოლუციას საქართველოსთან მოლაპარაკებების შესახებ, რითაც ევროპარლამენტმა დაადასტურა, რომ საქართველო მისთვის არის ევროპული ქვეყანა, შესაბამისად ამ ქვეყანას მიესადაგება, რა თქმა უნდა, რიგი ნაბიჯების გადადგმის შემდეგ,
ormuzdametxre muhli Eurocaușiris xelșecrulebise, rats gulisnobs Eurocaușiris Eurobas. Ai mzgavsi tipis ganxxadeba, ese tsarmadgelobit organus poziția, ar daufixirebia. Amave organus șepasebit Abhazeti da Tkhinvalis regioni are ocupirebuli teritoriebi da ase unda ganihilos uko evropulma sabchoma anu evropis aghmasrulebelma khelisuflebam ik shekhnili vitareba. Ai sari zalze mnishnolovani da aseve memgonia sakartvelosatvis aris arsebiti tu ra rezolutsia miigo uko dekembershi evrokavshirma rusetshi chatarebul archevnetan dakavshirebit. Todesats praktikulat Europarlamentma uprostorat kitkhvis nishnis khvesh daaqena rusetshi archevnebis shedegebis legitimuroba da maksimaluri mkhardaqera gamokhata rusetis sazogadoebashi daqebuli sakmaot mnishnolovani dzurebis mimart. Რა თქმა უნდა, ეს მოლაპარაკებები პირველ რიგში ხორციელდება და ნებისმიერი ქვეყანაში ასე არის აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან. Მუშაობს საკმაოდ ენერგიულად პრემიერ-მინისტრთან შექმნილი სპეციალური ჯგუფი მრჩევლებისა და მათი ასისტენტებისა, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტრო, ასევე ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრი და მისი აპარატი. Ანუ ეს უწყებები არიან ყოველდღიურ რეჟიმში ბრიუსელთან ურთიერთობებში. Რა შეეხება ჩვენ მთელი წლის განმავლობაში ვიყავით დაკავებული აი ამ პროცესების მონიტორინგით, სპეციალური განხილვები ეწყობოდა ხოლმე პარლამენტში და ეს აუცილებელი არის, რომ საქმის კურსში ვიყოთ და ვიცოდეთ პასუხები ამ მოლაპარაკებების მიმდინარეობაზე, როგორც ჩვენი ხელისუფლებისგან, ისე ევროპული მხარისაგან. Ამავე დროს კომიტეტი არის ევროპარლამენტთან, ვთქვათ, თანამშრომლობის ერთობლივი კომიტეტის მონაწილე. ესეთი კომიტეტი მუშაობს ხოლმე, ერთობლივი ჩვენი კომიტეტი წელიწადში ერთხელ იკრიბება ან თბილისში, ან ბრიუსელში. ეს ხდომა იყო მომზადებული და მისი რეკომენდაციები არსებობს აგრეთვე, სადაც ასევე იყო თემებზე საუბარი და მხარდაჭერილი ეს პროცესები, რაზეც ვილაპარაკე, მათ შორის ოკუპაციის თემატიკა. Და ძალიან მადლობელი ვიყავით მაშინ რამოდენიმე ევროპელი პარლამენტარისა, ვინც ამ საქმეში გვერდზე დაგვიდგა, გაგვიგო და ასეთი ტიპის რეკომენდაცია მიიღო. Უბრალოდ, ნუ ეს კომიტეტის დონეზე მიღებული რეკომენდაცია მნიშვნელოვანია, მაგრამ უკვე მთელი პარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციასთან შედარებით ეს მხოლოდ მოსამზადებელი ეტაპია. Და კომიტეტი ასევე დაკავებული იყო სწორედ აი ამ კანონებში ცვლილებების განხილვით და შესაბამისად კენჭისყრები იყო და სწორედ აი ამ პაკეტზე, პროდუქციის უსაფრთხოებაზე, თავისუფალი კონკურენციის შესახებ კანონზე და სურსათის უნებლობის კოდექსზე იყო უკვე პირველი მოსმენით კენჭისყრები და ჩვენი კომიტეტიდანაც რიგი შენიშვნები იქნა გათვალისწინებული, იმიტომ რომ კომიტეტის პროფილია და მით უმეტეს მისი აპარატი მუშაობს ამაზე მუდმივად, შეადაროს ყოველი ის ნაბიჯი, რაც ამ მიმართულებით იდგმება რიგ ევროპულ რეგულაციებსა და დირექტივებს და გაერკვეს იმაში, რომელი რეგულაციის გათვალისწინება არის აუცილებელი და რომელსა აქვს უფრო სარეკომენდაციო ხასიათი და რა ეტაპზე რისი გაკეთება შეიძლება. აი მაგალითად შემიძლია მოგვიყვანოთ, თუ ეს არ იქნება თქვენი მსმენელისათვის ძალიან ღრმა დეტალებში შესვლა, მაგრამ რომ გავიგოთ ალბათ რაზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია, ხო, პროდუქციის უსაფრთხოების შესახებ შეტყობინების სწრაფი დანერგვის სისტემა, მთელი ლათინური აბრევიატურა არის, ახლა ზუსტად არ მახსოვს, წამოვიღებდი რომ ცოდნოდა რომ ამაზე ვისაუბრებდით, ეს უნდა დაინერგოს, არის ევროპული დირექტივა. ყველა ქვეყანას უნდა ქონდეს აი ეს სისტემა დანერგილი, ელექტრონული, ძალიან სწრაფი, რომ თუ სადმე რაღაცა პროდუქტი რისკის შემცველია, რომ ეს მთელ ქსელში იყოს ცნობილი. მაგრამ აი ვინც მოლაპარაკებას აწარმოებს, ანუ ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ აგვიხსნეს, რომ ამ რეკომენდაციას სიამოვნებით გაითვალისწინებდნენ, მაგრამ მხოლოდ მათზე არ არის. ეს არის საერთო ევროპული სისტემა და ჯერ ევროკავშირის მხარე უნდა იყოს მზად იმისთვის და თანახმა იმაზე, რომ ეს სისტემა საქართველოშიც დაინერგოს. აი ესეთი ნიუანსები, დეტალები, გასარჩევი და გასარკვევია ხოლმე აი ჩვენ საკომიტეტო მოსმენებზე და ამით ვიყავით დაკავებული. 2012 წლის არჩევნები მგონია, რომ იქნება ერთ-ერთი საუკეთესო არჩევნები, რაც კი ამ ქვეყანაში ჩატარებული. Მე ღრმად მაქვს ამის რწმენა და ვერც იმ საფრთხეს ვხედავ, რომ ვინმეს, ვისაც ეს არ უნდა და დესტაბილიზაციაზე აქვს უფრო აქცენტი, ხო, ასეთებიც ხო არიან, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, მათ რაიმე გამოუვიდეთ. ნამდვილად არა მაქვს ამის არანაირი მელოდინი.
Să interesul იქნება, იმიტომ რომ დინამიურია, იქნება ძალიან სერიოზული შესაძლებლობა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ შეაფასოს, თქვა, რა გაუკეთებია ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, რა არ გაუკეთებია, რა შეცდომები იყო, რა წარმატებები იყო და სხვა, თქვა, ვის რისი თავი აქვს კიდევ. Და ამის მიხედვით გააკეთოს არჩევანი. Ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი დემოკრატიული პროცესი.